ერთ-ერთი ორი გისმენთ რამე სამართზე გასაჭიროება დახმარება. კუტანიშის რაიონის ზემო ფონი ჭალაში გვინდა. კოდი ხომ არ აქვს სადარბაზო სანდლივს? არა, კოდი არა. ეს ზემო ფონი ჭალა არის, ხო? კი, ზემო ფონი. კარგი, რა დახმარება გჭირდებათ? ვალტეზოში თამაშობდით და ხელი გაიჭრა და ძალიან ბევრი სიცხლე წამოვიდა. და სიცხლე ვერ უჩერებ. კი ბატონო, გადავეცით. მისამართი გთხოვთ დამატებით კითხვებზე მიპასუხოთ. საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე დაგიკავშირდეთ. დი, ახალ ნომერზე დაკავშირდეთ. სახელი გვარი? ბარბარე რიჟამაძე. მე რამდენი წლის ხართ? მე 10. კარგი, სახელი გვარი და ასაკემით ხართ პაციენტის? ლუკა რიჟამაძე, 8 წლის. კარგი, სახლში მარტო ხომ არ ხართ? არა, ბებო არის ჩვენთან ერთად და მამაც მოდის. კარგი, დაელოდეთ სასწრაფოს. Arkt. Arkt.